მოგესალმებით ყველას. მოკლედ დღეს გვაქვს რიგით მეორე ტურნირი კლუბი მეტეორის, საქართველოს სპინინგისტთა კლუბი მეტეორის რეიტინგული ტურნირი. თბილისის ზღვაზე, ქარიყლაპიაზე დღეს, ანუ კონკრეტულად იქნება მხოლოდ ქარიყლაპიაზე თევზაობა. ვიკრიბებით, ეხლა ჯერ ყველა მონაწილე არ არის მოსული. 50 კაცი არის ტურნირზე და ვნახოთ ვინ გახდება გამარჯვებული. ნომინაცია იქნება 4, პირველი ადგილი, მეორე ადგილი, მესამე ადგილი და ყველაზე დიდი თევზი, Big Fish. ვნახოთ, ძალიან საინტერესო ტურნირია. ყველა მძიმე არტილერიითაა მოსული დიდი ქარიყლაპიის დასაჭერად. და ვნახოთ რა შედეგები დაიდება. მოგესალმებით ყველას. მოკლედ, როგორც იცით, დღეს გვაქვს რიგით მეორე შეჯიბრი კლუბის, რომელიც გაიმართება მხოლოდ ქარიყლაპიაზე. ჩათვლაში იქნება ქარიყლაპია, მინიმალური ზომა 25 სანტიმეტრი, მაქსიმალური არაა შეზღუდული. ეხლა ამოვიკითხავ რიგითობას და მონაწილე რო გამოვა, ამოიღებს კენჭს და ერთ ცალს საჩუქარს აირჩევს აქედან. აირჩევს და ესე რენდომად ამოიღებს. სამი ციფრი იქნება დანიშნული, ვინც ამოიღებს იმ სამ ციფრს, გადაეცემა საჩუქრად კიდევ ფირმა ფეივორიტის კეპი. დავიწყოთ. პირველი ფუხაშვილი თენგო. ნუცუბიძე თორნიკე. ნუ სიაშიც ადრე ჩაწერილია, მე ეს. რა, 17. ბერაია დავითი. აიღე, ამოიჩიეს ჩვენი. აბაშიძე ანდრო. კი, ამოიჩიეთ. ჩერნიშოვი ვიქტორი. დავლებ. ურიგაშვილი ილია. ორი აქტიური ფერი დასვა. აბა? ორი. ოჰო. შედიხარ ეგრევე? საბა ჭელიშვილი. ნიკა ხუხუა. კაი, ეს იყო პრიზი, აი ამოირჩიე კეპიდან რომელიმე. პირველი პრიზი გათამაშდა და კენჭი უნდა მოიღოს სხვა. კიდე? ხო. კიდე ერთხელ ამოიღე. ჩოხელი გიორგი. აჰა, საჩუქარი მოიგო. იმ ორიდან რომელი ფერიც გინდა აირჩიე და კოჭა უნდა მოიღო თავიდან. 50 ნომერია ეს. სულ ბოლო ვინ არის? იმენა კემგა მოიგო აბა. всё. სა გრიგალაშვილი ლაშა ბოლო საჩუქარი. გრიგალაშვილი ლაშაო და პირდაპირ უყურე? მოიცოდი. დაგიწია და მოიგე? მე თევზაობას ეგრევე ვიწყებ? ხო, მიხვალ და ეგრევე იწყებ, მალ-მალე იქნება შემოსვლა. საბა ჭელიშვილი. და უცებ დააყარე მე. სადაა? დაგვინა ეს. წავიდა საბა. საბა წავიდა. ურიგაშვილი ილია. წავიდა. მოკლედ, ჩავიდა 50-ვე მონაწილე, ანუ 50-ვე მონაწილე გამოცხადდა შეჯიბრზე და მეც ეხლა დაახლოებით 15 წუთში ჩავალ და ვნახოთ აბა გავეცნოთ სიტუაციებს. დაიწყო თევზაობა. დავიღოთ. მოყავთ? აუ, გაიქცე ამას. დაიწყო დაახლოებით 5 წრე. თევზი ყავს? აი პირველი უცებ დაუჭერია. მოდი ზევით ამოიყვანე მაინც რო კარგად ახდეს. კაი ზომაა? არა, კილომდე იქნება წესით. მშვენიერია. ო, მშვენიერი ქარიყლაპია. მოდი აქ ჩამოვალ. გავზომოთ. მოდი ნაშუნმა დაიჭირა. პირველი ქარიყლაპია და დაწყებიდან მალე ვერ. სიჩი შესვი. 48. 48. 48-იანი ქარიყლაპია ყავს უკვე. აი. მშვენიერი ქარიყლაპია გავუშვათ. წავიდა. ოჯახ გია ოთინაშვილმა გახსნა ჩავწეროთ. ესე იგი ოთინაშვილი გია 48. აი. შემდეგ თევზი დაიჭირა აგერ. ზურაბმა აქ მიადევია ცხვირი. ო მშვენიერია, იქ ეს ჩოტი კი არა. ბიჭო. აბა. 36. მშვენიერი. 36-იანი. გავუშვით. ზურაბ განდელიძე გავუშვათ. ო, აი შემდეგი ქარიყლაპია აქ გვარ შემახსენე? ულუმბელაშვილი. ულუმბელაშვილმა დაიჭირა კიდე ჩასვი. ვზომოთ. მიადევი. ნახე 38. 38. 38-იანი ქარიყლაპია მშვენიერი გავუშვათ. ქარიყლაპია. წავიდა. მშვენიერი ზომა ჩანს ბონი. ნუ ნახოთ აბა. გვარი შემახსენე? არაბაშვილი. აქ. ო, ეს რა როგორ ხარ? მისვი ვიცი. ო, შენ 52. აა 50 დააგდება ქვეძი მრავლდება, 11? 51. კი ბატონო. 51-იანი გავუშვებ. 51 წუდი არა, ბიჭო. ისეთ წავიდა. წავიდა. აი კიდევ ქარიყლაპია. აბაშიძემ დაიჭირა. ჩათვლადი იქნება. ყველა ვარიანტში. ჩასვი აქ მიადებია თავი. 34. და აი აქ დაიჭირა გიამ მეორე თევზი, რომელიც ძალიან ჭირდებოდა. იქნება ერთი ძალზე მეტი. კი, ჩას. მიადევი აქ თავი. 35 მშვენიერი. 35-იანი გია უთინაშვილი. ეს მეორე თევზი ძალიან საჭირო თევზი. წავიდა. თუ გაიქცა? ობა, შემდეგი თევზი. დაიჭირა თემო დანელია, ნახოთ აბა. ესეთი ოპა. 37-იანი ქარიყლაპია. აი შემდეგი ქარიყლაპია. შემახსენე გვარი? მიქაია. მიქაიამ დაიჭირა. ეს იქნება 35. შესვი აქ მიადებია თავი. 39-იც კია. 39. ავუშვათ. წავიდა. მოვედით სექტორის ბოლოში, აქ დგას საბა ჭელიშვილი, რომელსაც თევზი ყოლია დაჭერილი. ო ზია? შეიძლება big fish-ი იყო. მიიყვანე აბა აქ. ეს კი გავს big fish-ს. ერთი გამოსვლა იყო მარტო? ერთი გამოსვლა იყო, ხო ჯერჯერობით მარტო. ბიჭო, ვერ ვისვრი, კარგად. ერთით მეტრით იქეთ რო გადავიდე, ა? ძალიან წაყოლა. 53. ახ, კვლა ნახევარში ვერ წადი? 53-ია. რამდენია ყველაზე დიდი? ო, ო. შენ ცუდად თუ რა ქენი? ღმერთო! გაგიწყდა თუ გადაგიჭამა? გაწყვიტა შენ. ოპა, მეორე. არიშქა რო ახლა. თუ რა შები დარჩი. ო, შენთვის მეორეა. მეორე? იქ გამოხსენი ოღონდ. იგი და ვიცი. 36. 36. მშვენიერი ზომა. გავუშვათ. აქ შემდეგი თევზია, როგორც მივხვდი. ვინ დაიჭირა? აა, თენგომ დაიჭირა. ზომა დიდი თუ არა ტყუილა არ მომიყვანო. კი, ისე დააგვიანე თევზის დაჭერა, დიდი თუ არა არ გითვლი. დიდი რამდენიდან ითვლება და? 50-დან. რაღაც ნუ ეს არ იქნება ცუდი ზომა. მალადეც, მალადეც, მალადეც. 50 არის. კი, 50-ია ზუსტად. 50-იანი ტენგო. ერთი ეგეთი? უხაშვილი. ო, მშვენიერი. დადო ალანიამ დაიჭირა ეს იქნება. ეს აქ შეიძლება პირიქით. თუ ეს იმას დიდი იქნება ალბათ. მიადები 52 არის კი. ისეთ? 52. 52 კი ბატონო. 52 კაია, თუ. წავიდა. აქეთაც თევზი გვყავს. ახა ცირეკიძემ დაიჭირა. მომი აქ ზევით აგიყვანოთ იქ იმაში. არ გადახტეს სამეჩოს. 36. ერთი ცალი დაიჭირა გიამ, რომელსაც ძალიან ჭირდება თევზი. აი გაქცევა ვაფშე. კი, ესა 46. 6. 46-იანი ქარიყლაპია, მშვენიერი ზომაა. 46. გავუშვათ. წავიდა. აქ გავზომოთ, ამ ხელ არ იქნება. ო, ე ბიჭო, 52-ია. ეს კუდი არ ითვლება? არა, 11 არა, სულ 51. 51. ნახევარი. არა, ნახევარი არა, ქვედაზე მომქრალდება. აა, ქვედაზე იმაში ხო? 51 ცუდი არა, თუ მეორე დაიჭირ. აქეთაც თევზი გვყავს დაჭერილი ბადრიმ ამ ეტაპზე. ზუგბაიამ დაიჭირა თევზი. რათ სადაა თევზი? თევზი ბადის ბადეშიც არ ჩანს. ამაში თევზია? აუ, თევზი. ეს არის დღევანდელი დღის მგონი small fish-ი. ეს small fish გამარჯვებული უნდა ყავდეს. ჩათლადი შეიძლება იყოს. ეს არის 27. ჩათვლადია 27 სანტიმეტრიანი ქარიყლაპია. ქარიყლაპის წიწილა. აა, წავიდა. ო, მოკლედ ცოტა ხანში რჩება ჩვენი შეჯიბრი, ნახევარი საათი დარჩა და ვნახოთ აბა ვინ შეძლო გამარჯვება. თევზი არ მოდიოდა, ასე ვთქვათ, ადვილად, იყო საკმაოდ რთული დასაჭერი, მაგრამ შეძლეს ბიჭებმა მათი მოტყუება. მე მინდა გითხრათ სპონსორების შესახებ, რომელიც ასპონსორებს ჩვენს ტურნირებს. ესენი არის ფირმა Selecti, ფირმა F Fresh Lures, ფირმა Altar 20, ფირმა Favorite, ფირმა MT Bites, ჩვენი კლუბი და მაღაზია მეტეორი, ფირმა SV Fishing და ფირმა Intech. ეს ყველა სპონსორი არის ჩვენი. ტურნირების გვერდით ერთგულად და შვიდივე ტურნირს დაასპონსორებს. დაველოდოთ აბა შედეგებს და ვნახოთ თუ რა შედეგები დაიდო და ვინ გახდა რიგით მეორე ტურნირის გამარჯვებული. რეიტინგული ჩემპიონატებია, როგორც იცით. და წლის ბოლოს იქნება კლუბის საუკეთესო სპორტსმენების გამოვლენა პირველი, მეორე და მესამე ადგილოსანის. ნამდვილი ჩვენი პრიზები, მეორე ადგილი, პირველი ადგილი, მესამე ადგილი და Big Fish. ასე ოთხივე ნომინაციაში არის ჯოხები. და ესე მსუხე პრიზები გვაქვს, მადლობა ჩვენ სპონსორებს. მოკლედ, დავითვალეთ შედეგები. ეხლა გამოვაცხადებთ გამარჯვებულებს. მოკლედ მორჩა ჩვენი დაძაბული შეჯიბრი. საკმაოდ პასიური იყო თევზი, მაგრამ მოახერხეს მაინც ბიჭებმა, დაიჭირეს, რაც ძალიან მისასალმებელია. და ვნახოთ ვინ შეძლო საპრიზო ადგილების დაკავება. ესე იგი, გამოვაცხადებ მესამე ადგილიდან. მესამე ადგილი დაიკავა მონაწილემ 75 ქულით გიორგი მიქაიამ. სადავყო? გიორგი მიქაია. ეს სათო წავიდა მოვანა. მე ვარ გიორგი მიქაია. აი, აქ არის გიორგის აი, გიორგი მიქაია გასულია. ოვა. გადავიდეთ მეორე ადგილზე. მეორე ადგილზე, ესე მოულოდნელად, სულ ბოლო მომენტებში 76 ქულით, ანუ ერთი ქულით აჯობა. კახა ცირეკიძე. მეორე ადგილი. ჩემო მედალი. ასე დამსახურებულად გილოცავ, გილოცავ. არ მოველოდი, მადლობა. სიგელი ინებეთ, სიგელი. აქ ცოტა ის გილოცავ. მედალი გადავცეთ. თქვენი საჩუქრები ეს მეორე რომელი? აი, ჯოხის ჩათვლით ამ ჯოხის აქეთ თქვენია ყველაფერი? აი, აქ შეგიძლიათ მოათავსოთ შიგნით ყველაფერი. ჯერ დავად და მერე მოვათავსებ. კი ბატონო, მე სულად გადავიღოთ და მერე არ. მაშ ასე ეცინება უკვე. პირველი ადგილი სხვათა შორის სტაბილური ჭერით, რამოდენიმე გაქცევით. ვერ ვიტყვი ახლა რომ გაუმართლა, იმიტომ რომ მიჭერდა. მე თვითონ დაჟე ვიდეოში იქნება რომ რამოდენიმეჯერ გაექცა თევზი. გია ოთინაშვილი 129 ნომერი. ნომერი რა ქულა. დამსახურებულ გილოცავ. მადლობა, მადლობა. ცეცხლი ხარ, ცეცხლი. ნამდვილად დამსახურებულად. ამ პრიზებზე ცოტა მე სულად გადავიღოთ და ბოლოს. მადლობა, მადლობა, ძალიან კაი. წარმატებები. Big Fish-ი, ყველაზე დიდი თევზი 53 სანტიმეტრიანი ქარი ყლაპია დაიჭირა საბა ჭელიშვილმა. ერთი ქულით გაუსწრო ლადოს. ხო, 52 ყავდა ლადოს. გილოცავ Big Fish-ის პრიზები გადმოგეცემათ. ნუ სულ ეს იყო დღევანდელი ჩვენი შეჯიბრი. შემდეგი შეჯიბრი გვაქვს 8 ივნისს შამაიაზე, სიონზე. შემდეგ შეხვედრამდე.